ალა ისრაელის სოფელ კურთღელაურ შემცხოვრობის სოციალურად დაუცველი ოჯახი დახმარებას ითხოვს. დათიშულების საცხოვრებელი სახლი სახურავი დაზიანებულია. ჩამწვეულია ტარფანჯადა, რის გამოც წვიმის დროს წყალი ოთახებში ჩადის და საწოლები სველდება. ერთ წელზე მეტია ოჯახმა დახმარებისთვის რაიონის მუნიციპალიტეტს წერილობით მიმართა, თუმცა პასუხს ამ დრომდე უშედეგო დელიან. რამდენობაში კი დათიშულების პრობლემას საერთოდ არ იცნობენ. ჭერი ჩამონგრეული მაქვს, არა მაქვს საშუალება წყალი ჩამომდის, ვერ ვაკეთებ. მიმართე განგეობას, განგეობა ყურადღება არ მომაქცია, არა გვაქვს საშუალებაო. ავადმყოფი შვილი მყავს ორთავთვალებიდან, პირველი ჯგუფის ინვალიდი მყავს. არა, მე მაგდენი განცხადებებს ვერ დავიზრდებ. დღეს შემოდის დაახლოებით 100-150 განცხადება და ყველას ვერ დავიზრდებ. ჩემამდე არ მოსულა ეს თემა.